ქართველი საზოგადოების მენტალური კრიზისის გამოვლენებზე საუბარი შეიძლება უსასრულოდ ყველა დონეზე და ყველა მიმართულებით. განსაკუთრებულ ყურადღებას ის მაშინ იცავს, როდესაც ფართო საზოგადოების მენეჯმენტის ვლინდება. დემოკრატიული პროცესების დიდ დანაკლისს განიცდის ქვეყნის დღევანდელი პოლიტიკა. მარტივი ანალოგით რომ ვთქვათ, აუცილებელია რომ შახმატის პრინციპს დაუბრუნდეს ოპოზიციურად განწყობილი საზოგადოების ყველა წინააღმდეგობის მოძრაობა. რთულად იძლევა დღეს სათანადო მეტოქეობისთვის ადეკვატური ფიგურა. მართლ გუნდს უწევს პაიკის დონის პერსონაჟთან დისკუსია და განკვლავება. ისინი ამას თითქმის ყოველ ჯერზე წარმატებით აღწევენ და მოულოდნელი უარყოფითი შედეგის საფრთხის შემთხვევაშიც კი ისინი მეტოქის ხარჯზე ახერხებენ არასასურველი პოზიციიდან თავის დაღწევას. საზოგადოებაში ნიჰილიზმი ამით კიდევ უფრო მძაფრდება, როდესაც არაერთი პოლიტიკური აქტორი ყოველ კრიტიკულ სიტუაციაში სისტემატურად დემონსტრირებს არასათანადო მზადყოფნას. ამის გამომწვევი მიზეზი, რა თქმა უნდა, უმნიშვნელო ხდება და ამ დროს საზოგადოების ყურადღება კონცენტრირდება სანახაობაზე.